пасо халбаторевода батонео. Сахароши халазе ничиеро еронулат мотивиребуло да шемартуло павшево. Мегахла гадели сазеймо сафе сасоло концерти сапуани заса Алексидзе да чвенс еронул да енобрив уртиер ходец официалрат гашнила 20 хадер. Богесандрови цирпасо мегоброво халбаторевода батонео. Შეუერთდები ბატონის ასას მილოცვას და გილოცავს დადენის დღეს მიმინდა ყველას მადლობა გადაგეხადოთ აქ კონცერტებისთვის. მადლობა ყველა ქორეოგრაფიულ ანსამბლს, რომლებიც დღეს ჩვენ წინაშე წასდგებიან და თავიანთ აღარ საშემსრულებელ ხელოვნებას უწოდებენ დამსგეს ადგილადოებას. მადლობა ჩვენს შესანიშნავ ხელმძღვანელებს, ჩვენს ქორეოგრაფებს, რომლებიც ეროვნული სიმძიმიდან ომალა თავებს. მოგილოცავთ ყველას დღევანდელ დღეს, დედაენის დღეს, მომავალი ჩვენი, ამის გარეშე არ არსებობს ქართველი ერი. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოუხადო ბატონ ზაზა მჟავანაძეს მოწვევისთვის. მსგავსი ფესტივალები კარგია რომ ტარდება და ბავშვები ყოველთვის იღებენ მონაწილეობას. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მშობლებს, ბავშვებს, მთელს ორგანიზაციას მხარში დგომისთვის. ვიმყოფები ქართული ქორეოგრაფიის ეროვნული ცენტრის ღონისძიებაზე. დედაენის დღესთან დაკავშირებით ტარდება ეს ღონისძიება. კარგია რომ ტარდება მსგავსი ღონისძიებები ბავშვების განვითარებისთვის. მინდა მადლობა გადაუხადო ბატონ ზაზას, ქალბატონ ეკას. ძალიან კარგია ბავშვებისთვის ქართული ცეკვა, სწავლობენ ურთიერთობას, მოქცევას, სიყვარულს, პატივისცემას. Մենք այստեղ գտնվում ենք Վրաստանի Պարվեստի ազգային կենտրոնի հրավերով եւ շատ ուրախ ենք, որովհետեւ մենք այստեղ շատ լավ ընդունելություն են կազմակերպել։ Մենք արդեն երկրորդ անգամ ենք այստեղ գալիս եւ մասնակցում ենք արդեն երկրորդ անգամ այս փառատոնին։ Շատ լավ ընդունելություն է, մենք շատ լավ ենք այստեղ մեզ զգում։ Եվ ուրախ ենք միշտ մասնակցել այս ազայի կողմից կազմակերպված փառատոնին, որովհետև մեր երեխաները այստեղ ելույթ են ունենում նաև այլ ազգերի վրացական բարերը տեսնում, սովորում եւ նաև իրենց համար շատ հետաքրքիր է մասնակցել այլ ազգերի հետ փառատոնին։ Ես Ջուլինեմ Փափախչյան, մենք ներկայացնում ենք Հայաստանը։ Շնորհակալ եմ այս համերգի կազմակերպիչներին, խորինս ուզում եմ շնորհակալությունս հայտնել Զազային մեզ հրավիրելու համար։ Այստեղ ամեն ինչ շատ լավ է, մեզ շատ լավ դիմավորել են ու հուսով ենք, որ շատ սիրուն համերգ ենք ունենալու այսօր։ Thank you.
დღეს ჩვენ ჩამოვედით ნინოწმინდის ამ ყავს ბავშვები ჩამოყვანილი სომეხი ეროვნების ბავშვები რომლებიც ეზიარებიან ქართულ ცეკვებს დღეს მათ უნდა იცეკონ ქართული ცეკვებიდან აჭარული და რაჭული მინდა ყველას მიულოცო დღეს მონაწილე ბავშვებს დღევანდელი ერთობა და ეს ყველაფერი სიკეთისკენ არის მიმართული მადლობას მოახსენებ ჩვენს ორგანიზატორებს ქართული ქორეოგრაფის ეროვნული ცენტრის დირექტორ ბატონ ზაზა ჯავანაძე და მის დამხმარე შემადგენლობას დიდი მადლობა დღევანდელი დღისთვის რომ შევიკრიბეთ კადედაინისთან დაკავშირებით ვასწავლით ბავშვებს ერთ ურთიერთობას პატივისცემას ერთმანეთის მიმართ ძალიან დიდი მადლობა ბატონ ზაზას ჯავანაძეს ორგანიზატორებს ყველას რომ ესეთ კეთილ საქმეებს აკეთებენ უგმეცი მადლობა ყველას და აი და გვიმრავლოს ჩვენი პატარა ბავშვები ჩვენი ქართველები ცა ყოველას სრულიად საქართველოს დედაენის დღეს. მადლობა ქართული ქორეოგრაფიული ეროვნულ ცენტრს ბატონ ზაზამ ჯავანაძეს, რომ დღეს ამ ბავშვებს ესეთი კარგი ღონისძიება მოუწყო და მიუძღვან დღევანდელ დღეს დღევანდელი ღონისძიება. ძალიან კარგ საქმეს აკეთებს და ძაი ურთიერთობიდან დაწყებული ქართული ხელოვნებით დაამთავრებული ძალიან აყვარებს პატარებს და ჩვენს მომავალ თაობას. გილოცავთ, გილოცავთ და მადლობა ყველას. ბავშვებს, ზაზას, ბატონ ჯავანაძე ზაზას და სულ ყველას მთელ საქართველოს მიულოცავ დედაენის დღეს. დღეს კონცერტი ტარდება დედაენის დღესთან მიძღვნილ ესე ვთქვათ და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ორგანიზატორებს, რადგან აძლევენ ბავშვებს და გვაქვს იმის უფლება და შესაძლებლობა, რომ ბავშვებმა ურთიერთობა უკეთესად ისწავლონ ერთმანეთთან, იურთიერთონ ქართულ კულტურასთან, რაც დღევანდელ დღეს ძალიან დიდი ესე ვთქვათ მიღწევა არის, იმიტომ რომ ძალიან ცუდი პროპაგანდიდან გამომდინარე, ესე ვთქვათ ბავშვებს ცოტა სხვა რაღაცებსაც სწავლობენ და ქართული კულტურა ეს ისეთი რამ არის ჩვენთვის ყველასთვის საცნობელი არის რომ დიდი საგანძური ქართველებისთვის და კიდევ ერთხელ მინდა გადაუხადო მადლობა ორგანიზატორებს იმისათვის რომ ამის უფლება გვაქვს რომ ბავშვებმა ერთმანეთი გაიცნონ და ერთ და კარგ საქმეს ერთად გააკეთონ ერთ და კარგი საქმე კატეგორიულად გაგვაფრთხილეს რომ
მეორე ხონისძიება მალე დაიწყება. პირველი ნაწილი, პირველი განყოფილება გაგრძელდა და საბედნიეროდ გაგრძელდა დიდებულად, როგორც ყოველთვის და გენერალურმა დირექტორმა ბატონმა სასამ ჟავანაძე ერეკლე ბატონო გამაფრთხილა, რაც შეიძლება მოკლეთ და როგორმე დიდი დრო, მეტი დრო დაუთმოთ მეორე განყოფილებასო, მაგრამ ასე დღესასწაულს, როგორ შეიძლება არ თქვა ასე დღესასწაულზე რამდენიმე სიტყვა, აღფრთოვანებული ვარ ბავშვების წარმატებით, ანსამბლების წარმატებით, აღფრთოვანებული ვარ, რომ დღევანდელ ღონისძიებას ესწრება თვითონ, როგორც ყოველთვის და ულოცავს ხოლმე ბავშვებს, ჩვენი დიდი მამულიშვილი, ჩვენი დიდი პოეტი, ჩვენი სახალხო პოეტი, ბატონი ერეკლე სახლიანი, და არ შემიძლია არ თქვა, რომ დღეს და მე მგონი გასულ დღესასწაულზეც შემოგვიერთა ლეგენდარული სუხიშვილების ოქროს თაობის მოცეკვავე, საქართველოს მედიცინის მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსი, გამოჩენილი ექიმი თამას ათანელი და არ თქვა რამდენიმე სიტყვა ამ ადამიანებზე და კიდევ ვიმეორებ დღევანდელ ღონისძიებაზე და მე მინდა ამ ღონისძიების და სხვა ღონისძიებების დასრულში, მომავალში მიულოცო და მადლობა გადაუხადო მის ორგანიზატორებს, ბატონ ზაზამ ჟავანაძეს, დასრულში წყინვალე მოცეკვავეს, დიდებულ ქორეოგრაფს და როგორც ბატონმა ერეკლე სახლიანმა ბრძანა დიდ ორგანიზატორს და მის მოადგილეს, შესანიშნავ ქალბატონს, მის მეუღლეს, ჩვენი გაზეთის მთავარ რედაქტორს ქალბატონ მანანა უშიკიშვილს. ასე რომ ყველას დიდი მადლობა და თავს უხრი მიწამდე ყველას. ქართული ქორეოგრაფიის ეროვნული ცენტრის საპატიო დირექტორი, საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირის 25 წლის განმავლობაში უცვლელი თავმჯდომარე, მოქმედი პროფესორი და არაერთი ქორეოგრაფიული გენიალური ანსამბლის შემქმნელი, ბატონი რევაზ ჯანიშვილი. ქართული ქორეოგრაფიის ეროვნული ცენტრის საპატიო თავმჯდომარე, ბატონი რევაზ ჯანიშვილი. არბატებული, არჩინებული პოეტი და ეროვნული ცენტრის დამფუძნებელი და თავმჯდომარე, ბატონი ერეკლე სახლიანი. ეროვნული ცენტრის საპატიო თავმჯდომარე, ბატონი თამაზ ათანელი. და რა თქმა უნდა, ცენტრზე მიხმობთ იერარქიის ხელმძღვანელს, ბატონ კახაბერ კენძე. ბატონ კახაბერს პოლიციაში ვერ შეგავწნით, ბატონი თამაზ ათანელი.
Центрис Сабадио Цевребат, Асерон Крия, Гога Билоцар, Гога Билоцар.